Ваши жюсфердобзе мониторингис мизнит специалури системеби дамонтаждеба. Гадацотреба самушао жгупи шеходразе миигрес. Ра чехеба ушвалот мецкул процесс ваши жюсфердобзе германели специалистеби ганмартавен ром сактри комплексурия да миси гадачрис ერთი კონკრეტული გზა არ არსებობს. კომპლექსური ზომები გეოლოგიური კვლევების შემდეგ იქნება მიღებული. აი ეს არის უკვე გაწევა, ანუ წარმო 4 დღეში გაწეული არის 25 სანტიმეტრი და 24 სანტიმეტრი. ეს დასკვნა დედამიწის შემსწავლელი ინსტიტუტის გეოლოგებმა 5 დღიანი დაკვირვების შედეგად დადეს. ამბობენ, რომ აეროგადაღებების საფუძველზე დღიურად 5 სანტიმეტრიანი გაფართოვება ფიქსირდება. მეწყერი კვლავ დინამიკაშია. ახლა მნიშვნელოვანია, რამდენად დიდია მიწის მოძრავი მასა. რისკებს ზრდის დედაქალაქში მოსული ნალექიც. დღეს დავწყეთ უკვე გადამკვეთი პროფილების გაკეთებას, იმ დაახლოებით ტომოგრაფიული სურათი მივიღოთ, ოღონდ ელექტროძიებით. Წყლის შემცველობისას და ასევე მოწყვეტის ზედაპირის ასე ვთქვათ იდენტიფიკაციისთვის ზუსტად. თუ მეტი მასაა, ეს ნიშნავს, რომ რას გზა ხალხმა ჩავაქვევით, თუ პატარა მასაა, შესაბამისად შეიძლება მისი რეგულაცია. მეწყლის ტანი ახლა რაც ჩანს ვიზუალურად, მისი მოძრაობის სიჩქარე არის 5 სანტიმეტრი დღეში. მეწყლის სხეული არის ძლიერ დაბზარული, განიცდის ამ პროცესს და არის საშუალება იმის, რომ დაიძრას ასე ვთქვათ სხვადასხვა პროცესებიდან გამომდინარე და წვიმარი ერთი ფაქტორი. მეორე დღეა მეწყერ საშიში ზონის დაკვირვებისა და მართვის პროცესში გერმანელი ინჟინერ გეოლოგები ჩაერთვნენ. დღეს მიუხენის სამშენებლო გეოლოგიის ბიუროდან ჩამოსულმა ექსპერტმა მედიასთან პირველი კომენტარი გააკეთა. პეტერ ნიუმანი ამბობს, რომ ადგილზე იგეგმება დრენეჟების მონტაჟი, გამაგრებითი სამუშაოები და პროცესების მუდმივი მონიტორინგი. First of all, the safety measures. ჩვენი შეხედულებით საკითხი არის საკმაოდ კომპლექსური, რომლის ერთი კონკრეტული გადაჭრის გზა არ არსებობს. პირველ რიგში უნდა მოხდეს კონკრეტული მიმდინარე პროცესების იდენტიფიცირება და შემდგომ შესაბამისი ზომების მიღება. ის უსაფრთხოების ზომები, რომელიც არის განხორციელებული, არის აბსოლუტურად სწორი. კერძოდ, გზის დაკეტვა და გადაადგილებაზე შეზღუდვის დაწესება. ეს სავარაუდოდ არის შესაძლო მასშტაბური მეწყრის ინიცირების ფაზა. უნდა განხორციელოთ პირველად ზომები. ამაში შედის გასამაგრებელი სამუშაოები, დრენაჟები და სამონიტორინგი. დედაქალაქის მერიაში დღეს სამუშაო ჯგუფის პირველი შემაჯამებელი შეხვედრა და ბრიფინგი იყო. სამოქმედო გეგმას მერის მოადგილე მოსახლეობას კვირის ბოლოს პირდება. პირველი გადაწყვეტილება სამუშაოების შეჩერება შეეხო, ვიდრე დედაქალაქში იწვიმებს ყველა ტექნიკური ჩარევა ვაშლიჯვრის გზაზე შეჩერებულია. თუ ეხა აქ მუდმივ წვიმებზე არის საუბარი, ეს არ უნდა იქნეს ისე აღქმული, რომ წვიმა გადაიღებს და იქ ერთ საათში სამშენებლო სამუშაოები განხორციელდება. მივიღეთ დამატებითი გადაწყვეტილება, რომ მოხდეს შესაბამისი სპეციალური სისტემების მონტაჟი, რაც კიდევ უფრო მეტი მონიტორინგის საშუალებას მოგცემს. სამუშაო ჯგუფის კვლევის პირველადი მონაცემები დაახლოებით კვირის ბოლოსკენ გვექნება. ადგილობრივ მოსახლეობასთან მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს კომუნიკაცია. გარემოს ეროვნული სააგენტოს პირველადი კვლევის შედეგები გადაეცა ჩვენს გერმანელ კოლეგებს და უახლოეს პერიოდში შეჯერდება საერთო პოზიციები კონკრეტული ღონისძიებების შესახებ და აგრეთვე სამომავლოდ ფართომასშტაბიანი ინსტრუმენტური მონიტორინგური ქსელის შექმნის შესახებ. გეოლოგების ცნობით, ლისი ვაშლიჯვრის დამაკავშირებელ გზაზე მეწყერი 18 მეტრი სიღრმისაა. ამ ფერდზე უკვე რამდენიმე კვირაა 9 მილიონი კუბური მეტრის მიწის მასაა დაძრული. პროცესზე პასუხისმგებელი პირები აცხადებენ, რომ მეწყერ საშიში ზონა დასახლებულ პუნქტებს საფრთხეს არ უქმნის. შემაკავებელი სამუშაოების დაწყების თარიღი ჯერ ცნობილი არ არის. კონკრეტულ გეგმას მერია მოწვეული უცხოელი ექსპერტებისგან ელოდება.